მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში განვიხილავთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს. ეს არის პატერნები, კერძოდ კი შემობრუნების პატერნები, რომლებიც ფორმირდება ხოლმე ტრენდის ცვლილების მომენტში. ძირითადად განარჩევენ ორი ტიპის პატერნებს, ეს არის M და W პატერნი, ან მათი ანალოგები, თავი და მხრები, ან შემობრუნებული თავი და მხრები. მაშ ასე მეგობრებო, აღნიშნული ინფორმაცია ძალიან მნიშვნელოვანი არის განსაკუთრებით დამწყები ტრეიდერებისთვის, ამიტომაც აუცილებლად უყურეთ ვიდეოს ბოლომდე. ეს ინფორმაცია საშუალებას მოგცემთ სამომავლოდ ძალიან წარმატებული სავაჭრო ოპერაციების განხორციელებაში. ჩვენ კი რა თქმა უნდა დავიწყოთ. მაშ ასე მეგობრებო, თქვენს წინაშე არის M და W პატერნები, როგორც ხედავთ, ისინი ფორმირდება აღმავალი და დაღმავალი ტრენდის განმავლობაში, მათი ფორმები ერთ-ერთში სარგესებურად მეორდება, იქიდან გამომდინარე გვაქვს აღმავალი თუ დაღმავალი ტრენდი. შესაბამისად, M პატერნი, კლასიკური M პატერნი წარმოადგენს ორი პიკის მქონე პატერნს და ამ შემთხვევაში არსებითი მნიშვნელობა არ აქვს იმას, თუ რა დონეზე მდებარეობენ ეს პიკები. შესაძლოა პირველი პიკი უფრო მაღლა იყოს ვიდრე მეორე, ან პირიქით პირველი პიკი უფრო დაბლა იყოს ვიდრე მეორე. ზუსტად ამის ანალოგიურად მეგობრებო, W პატერნის შემთხვევაშიც არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. პირველი პიკი არის უფრო გრძელი თუ მეორე პიკი, ნებისმიერ შემთხვევაში პატერნი იმუშავებს, თუ კი პირობები შესრულდება. რა პირობები არის საჭირო იმისათვის, რომ აღნიშნულმა პატერნმა იმუშაოს? მოდით განვიხილოთ უფრო დაწვრილებით. მაშ ასე მეგობრებო, მოდით დავიწყოთ M პატერნით. როგორც ხედავთ, M პატერნი ფორმირდება აღმავალი ტრენდის განმავლობაში, მაშინ როდესაც ფასი აღწევს გარკვეულ ფასობრივ დიაპაზონს, გარკვეულ წინააღმდეგობას, და აქედან ხდება კორექცია ძლიერი მხარდაჭერის დონეზე. ძლიერი მხარდაჭერის დონიდან ისევ ხდება ფასის აღმასვლა, თუმცა წინააღმდეგობის გამო ფასი ისევ აგრძელებს მოძრაობას ქვედა მიმართულებით, და იმ შემთხვევაში აქ ვიმეორებ მეგობრებო, კრიტიკული მნიშვნელობა აქვს სწორედ იმას, რომ უნდა მოხდეს აღნიშნული ძლიერი მხარდაჭერის დონის გარღვევა. იმ შემთხვევაში თუ კი მოხდა აღნიშნული მხარდაჭერის დონის გარღვევა, ჩვენ ხედავთ უკვე რეტესტს, როდესაც ფასი ცდილობს, რომ დაბრუნდეს იმ ჰორიზონტალურ კორიდორში, რომლის ფარგლებშიც მიმდინარეობდა სავაჭრო სესიები, თუმცა ვეღარ ახერხებს ამას და აგრძელებს მოძრაობას ქვედა მიმართულებით. მოძრაობის სიმაღლე, როგორც მინიმუმ, შეადგენს ხოლმე ზუსტად იმ სიმაღლეს, რომელიც ფორმირდება მხარდაჭერის და წინააღმდეგობის დონეებს შორის, ანუ სავაჭრო დიაპაზონის სიმაღლე წარმოადგენს სამიზნე ფასს, რომელიც შეიძლება მინიმუმ მივიღოთ აღნიშნული გარღვევის შედეგად. რა თქმა უნდა მეგობრებო, M პატერნი წარმოადგენს აღმავალი ტრენდის დასრულების პატერნს, და შესაბამისად სამიზნე ფასი შესაძლო ბევრად ნაკლები აღმოჩნდეს, ვიდრე ამ შემთხვევაში გვაქვს მონიშნული, თუმცა ეს არის ის უსაფრთხო დიაპაზონი, სადაც ძირითად შემთხვევაში უნდა მოხდეს ლონგის დახურვა. თუ მაგალითად ბევრად მეტი რისკით ვაჭრობთ, შეგიძლიათ გააგრძელოთ, მაგრამ აქ უკვე აღარ გექნებათ რაიმე დასაყრდენი ფასი, რომლის მიხედვითაც შეგიძლიათ იხელმძღვანელოთ შორტის დახურვის შემთხვევაში. ზუსტად ამის ანალოგიურ პატერნს წარმოადგენს W პატერნი, უბრალოდ შებრუნებული ანალოგია გვაქვს, და როგორც ხედავთ, იგი ფორმირდება დაღმავალი ტრენდის განმავლობაში. ამ შემთხვევაში ვხედავთ, რომ აქტიური კორექციის შემდეგ აქტივის ფასი ცდილობს, რომ გაარღვიოს წინააღმდეგობის ძლიერი დონე, საიდანაც იღებს rejects, ანუ ფასი უბრუნდება არხის ქვედა დონეს და ფორმირდება W-ს პატერნი. იმ შემთხვევაში, თუ კი მოახერხებს ფასი გაარღვიოს აღნიშნული წინააღმდეგობის დონე, სამიზნე ფასი გვექნება ზუსტად არხის ფლიანი სიმაღლის დიაპაზონი. ეს არის ისევ და ისევ მეგობრებო უსაფრთხო დიაპაზონი. W პატერნი წარმოადგენს დაღმავალი ტრენდის დასრულების ნიშანს, შესაბამისად სამიზნე ფასი უბრალოდ წარმოადგენს აორიენტაციო ლონგის დახურვის ფას, მაგრამ რა თქმა უნდა ამ ყველაფერს შესაძლოა ისევ მოყვეს ფასის ზრდის გაგრძელება საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში. ეს უკვე დამოკიდებული არის თავად ციკლებზე, თუმცა ვინც ვაჭრობს ინტრადეის ან მოკლევადიან პერიოდებზე, მათთვის სასურველი იქნება რა თქმა უნდა სამიზნე დიაპაზონის მიღწევის შემდეგ დახუროს ლონგი და კორექციის შემდეგ ისევ შევიდეს გარკვეულ ნიშნულებზე სალონგე პოზიციაში. ახლა მოდით გადავიდეთ მეგობრებო თავი და მხრების პატერნზე და მის ანალოგზე გადაბრუნებული თავი და მხრები. როგორც აღნიშნულ სურათზე ხედავთ,
S paternebi ძალიან გავს M და W paternebs უბრალოდ ერთი განსხვავება გვაქვს რომ დამატებით ფორმირდება კიდევ ერთი ტალღა წინა მაგალითებისგან განსხვავებით. Როგორც ხედავთ, თავი დამხრების პატერნი მოიცავს ორ მცირე და ერთ დიდ ტალღას, ეს არის მარცხენა და მარჯვენა მხარი და შესაბამისად თავი. Ამის ანალოგიური, მაგრამ სარკისებური პატერნი გვაქვს გადაბრუნებული თავი დამხრების შემთხვევაში. Აქაც უსათ ხედავთ იგივე ტალღებს, თუმცა ფასის მიმართულება არის მხოლოდ და მხოლოდ შეცვლილი. Შესაბამისად, მეგობრებო, მოდით ჯერ განვიხილოთ თავი დამხრების პატერნი. Როგორც უკვე გითხარით, აქ არის სამი ტალღა, ეს არის მარცხენა მხარი, თავი და მარჯვენა მხარი, რომლებიც ასე ვთქვათ, ფორმირდება ძლიერი მხარდაჭერის დონეზე, თუმცა მისი გარღვევის შემდეგ დიდი ალბათობით ვიხილავთ კორექციულ მოძრაობას, რომლის სიმაღლეც დამოკიდებული არის კონკრეტულად თავის სიმაღლეზე. Ანუ თავი დამხრების შემთხვევაში განსაზღვრელი თავარი როლი ეკისრება თავის მონაკვეთის სიგრძეს, ანუ კორექციული მოძრაობა ამ შემთხვევაში გვექნება ქვედა მიმართულებით იმ სიმაღლეზე, რამ სიმაღლის თავიც გააჩნია აღნიშნულ ფიგურას. Ამის ანალოგიურ პატერნს წარმოადგენს გადაბრუნებული თავი და მხრები და ამ შემთხვევაშიც ზუსტად ისევე როგორც წინა შემთხვევაში გვაქვს მარცხენა მხარი, მარჯვენა მხარი და თავი. Შესაბამისად, ამ პატერნის ფორმირება ხდება გარკვეული წინააღმდეგობის დონეზე და ამ წინააღმდეგობის დონის გარკვეულ შემდეგ ისევ და ისევ განსაზღვრელი იქნება თავის მონაკვეთის სიმაღლე და შესაბამისად აღმასვლის პროცესში სამიზნე ფას წარმოადგენს სწორედ თავის სიმაღლის მონაკვეთი. Ახლა მოდით მეგობრებო და გრაფიკზე ვნახოთ კონკრეტულად აღნიშნული პატერნები, რომლებიც სულ ცოტა ხნის წინ განვიხილეთ სურათების სახით. Რაღა თქმა უნდა განვიხილავთ ბიტკოინის მაგალითზე და ამ სურათზე ვხედავთ ბიტკოინის დღიურ გრაფიკს. Აქ ძალიან თავისუფლად შეგვიძლია დავინახოთ M პატერნის ფორმირება, როდესაც ბიტკოინის ფასი აღმავალ მოძრაობაში ქმნის M პატერნს. Ფორმირდება გარკვეული მხარდაჭერის დონე, თუმცა აღნიშნული დონის გარღვევის შემდეგ მოხდა მნიშვნელოვანი კორექცია და მოდით შევხედოთ რა სიმაღლეზე მოხდა აღნიშნული კორექცია. Გაუზომოთ თავის სიმაღლე და შევადაროთ კორექციის ტალღას. Ხედავთ რომ ერთ-ერთში შეასრულა აღნიშნულმა პატერნმა საკუთარი ფუნქცია. Მოდით ახლა ვნახოთ თავი დამხრების პატერნი, ეს უკვე 2020 წლის ბიტკოინის გრაფიკია, ხედავთ აღნიშნულ გრაფიკზე, როგორ ფორმირდება თავი დამხრების პატერნი და აღნიშნული წინააღმდეგობის გარღვევის შემდეგ ბიტკოინის ფასი მნიშვნელოვანი პროცენტულობით დაეცა. Რაც შეეხება მეგობრებო W პატერნს, აღნიშნულ გრაფიკზე ხედავთ, რომ ბიტკოინის ფასმა ერთგვარი W პატერნის ფორმირება განახორციელა, საიდანაც შემდეგ უკვე აქტიური ზრდა დაიწყო. Რა თქმა უნდა, ამის ანალოგიური მაგალითები შეგიძლიათ ძალიან ბევრი იპოვოთ სხვადასხვა ტაიმფრეიმებზე და სხვადასხვა კრიპტოვალუტების გრაფიკებზე და დარწმუნდებით თავისუფლად მეგობრებო იმაში, რომ აღნიშნული პატერნები 100%-ით მუშაობს. Თავარი არის მეგობრებო, აქ ყველაფერი სწორად განსაზღვროთ და აღნიშნული ინფორმაცია სხვადასხვა ინდიკატორებთან ერთად კომბინაციაში გამოიყენოთ მაქსიმალურად ეფექტურად. Მეგობრებო, იმედი მაქვს, რომ გასაგებად აგიხსენით აღნიშნული პატერნები. Თუ კი ასე არის, აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი BitDealer-ი. ვიდეოს აღწერაში დაგიტოვებთ კრიპტოვალუტის ბირჟა Binance-ის და სხვა სასარგებლო ლინკებს. Შეგახსენებთ მეგობრებო, რომ ჩემი რეფერალები მიიღებენ ცხოვრებისეულ cashback-ს როგორც spot-ზე, ასევე future-ებით ვაჭრობაზე. Მე კი ამით დაგემშვიდობებით, შევხვდებით ძალიან მალე. Დროებით.